ტასო სოს ხარებით ერთ სამჯერ დავატრობს. ჩემილოთი. ეკიდან მივიყვან დასუნას და სამბედნიერი ვარ. აი ესეთ რაღაცას პირველად ვაკეთებ ცხოვრებაში. გამარჯობათ მეგობრებო, ეს არის ჩვენი პირველი ვლოგი და მივდივართ თურქეთში, კერძოდ ალანიაში, მე და ტასო, ჩემი შეყვარებული და ცოტნე გვეხმარება აქ ჩალაგებაში ახლა და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ მოგეწონებათ. თქვენს მხარდაჭერას კომენტარებით და ლაიქებით დავინახავთ. ახლა კი გამოვიძახებთ ტაქსს და გავაშურებით აეროპორტისკენ. ტასოც მოვიდა, просто ჩაეძინა, გავაღვიძეთ, ცოტა ხასიათზეა, დაღლილია, მაგრამ წინ გაიდასვენება კი ელოდება, ხო? თან არის 18-ში ტასოს დაბადების დღე და ნახოთ ერთი როგორ გავერთობთ. თავი კურორტზე გონია და ვარკეთილშია წამოდი. საყვარელი. ფოტო მოვიდა მაინც და მაინც ჩემთან ეზავდა მეთქვის რა. იცის რომ გიყვარს ზაღლები. იაუ, ვინ არის? დედაჩემის კლასელი. სად? წინ. აი. რეგისტრაცია წარმატებით გავიარეთ და ეხლა ჩასხდომას დაველოდებით. ცოტა გვეძინება. აი თურქეთში შევხვდებით. აფრენის გეშინია? ეგ არის ანტალიაში ვართ და ეხლა მოკლედ ველოდებით ავტობუსს რომ წავიდეთ ალანიაში. ავტობუსი აქ არის მართალ შოუ. ხო, ხალხსავარდად. ტასო სუნთრალი იქნება, რა თქმა უნდა. თუ მოგეწონებათ, რა თქმა უნდა, კომენტარებით აღნიშნეთ ეგ ყველაფერი, რომ გავიგოთ და შემდეგში კიდევ და კიდევ გადავიღოთ სხვადასხვა ვლოგები. ეხლა წავალთ მოკლედ და ალბათ სასტუმროდან დაგიბრუნდებით, შემდეგი კადრი ალბათ სასტუმროდან იქნება, ან მაქსიმუმ პატარა რაღაცა კადრი გზიდან. წავედით. მოკლედ მეგობრებო, გავეღვიძეთ გუშინდელ კადრებს ვერ ნახავთ, იმიტომ რომ ძალიან დაღლილები ვიყავით, მაგარი და მწვარი ვარ, უცებ ბასეინზე ჩავედით და მე ამოვედით და გვეძინა მაგის მერე. ეხლა საჭმელზე ჩავართ და უკვე დღევანდელ დღეს გაჩვენებთ თავიდან ბოლომდე. ნუ შიგნით არ გადაგვაღებინეს, მოკლედ ესეთი ბურგერი ავაწყობინეთ, ერთი პიცა წამოვიღეთ და ცოტა ხილი. ტასო მაგარი მშიერია და აქ ეს ზღვის ხედზე მივირთმეთ და წავალთ მერე უკვე ვიჭრომ პალავებ. ტასოს მუკბანგი. მეგობრებო, ჩვენი გამომწერებისთვის აქცია ისევ მიმდინარეობს Crypto.com-ზე, სადაც შესაძლებელია კრიპტოვალუტებით ვაჭრობა, უსაფრთხოდ, მარტივად და სწრაფად. თუ შეიძენთ 350 ლარის ნებისმიერი სახის კრიპტოვალუტას, დაგერიცხებათ 50 ლარის ბიტკოინის საჩუქრად. თან სპეციალურად თქვენთვის გატანის საკომისიო არის 0%, სარეგისტრაციო ლინკი კი აღწერაშია. მოკლედ, მივირთვით, ძალიან გემრიელი იყო სხვათა შორის გუშინდელთან განსხვავებით. იმიტომ რომ გუშინ იყო აი იმდენად ტასო მოყვება. იმდენად ცუდი საჭმელი იყო შუა დღის რომ ანუ გადავწყვიტეთ რომ ვაფშე გადავსულიყავით სხვაგან რა სხვა სასტუმროში მაგრამ ნუ მე ადმინისტრატორთან რაღაც ტასომ გაია რაღაცეები ჩვენი შეცდომა იყო ბაზარი არ არის რაღაცეები და გუშინ საღამოსაც სხვათა შორის ნორმალური საკვები იყო რაღაცა სუში იყო ეს იყო და ტასოს ძალიან უყვარს ეგ მოკლედ და ნახოთ რა როგორ იქნება ყველაფერს ყოველდღიურად მაქსიმალურად გაგაცნობთ რა როგორ იქნება რა არ მოგეწონება ეხლა ნაკეთს ავიღებთ მოკლედ და ნელ-ნელა უკვე მე გაგაცნობთ აჰა მოიტანა ტასუნამ და უკვე რავი ყოველდღიურად მაქსიმალურად გაგაცნობთ რა მოგეწონება რა არ მოგეწონება რაღაცებს რას როგორ გავაკეთებთ და ასე შემდეგ მე უკვე ტასოს დაბადების დღეს მოდის და ჩვენს მეგობართან ერთად რო შევკვირდნენ რომ ძალიან მაგარი ადგილზე წაგიყვანთო და ნახოთ საწაგულმას როგორ წაგიყვანს მაგ ყველაფერს ბლოგში იხილავთ ეხლა კი აი სად ვართ და სად მივიდივართ ესე ცოტა გაფერილი აქვს, მაგრამ ეგ არაფერი. ჩავედით, აბა წავედით. ეხლა შეიძლება ცოტა ზღვის ხმა რაღაცა, ცოტა ხმაზე პრობლემა იყოს, მაგრამ იმედია არ იქნება. არა დამწვარი გადაო. აი ეს არის გუშინდელი შედეგი. ტასო წამიში დამცავით. თორე იმენა კი ბურჩხალა ვარ.
დავწავი წამისვათასონ და კაროჩე წავედი აი ხა იწყება იმენა ეხა სელაპი მიდის ბასეინში ზღვაში არ მინდა კიდე შენ ზღვაში არა დავხატე я на этой теме но всё равно первый раз снимаем влог у нас 120 000 подписчиков на ютубе инстаграме თქვა თქარი tamara.krklep всё გაპიარებულია თამარა რაზერსკი ბასეინი გვაქვს დასო ჩავიდა უკვე რა საკეთე აჰა всё შენ დადაქალდი მგონი იმასთან ხო სად არის მოკლედ ახლა ვითამაშებთ დარტს აი ესეთი დარტსი არის აი წაგება იქ რა გეჩემს გადაცემაში ძალიან მარტივად გგებხონდა რა და აქ მაგარი გამიჭირდა მაიცა აქ ვერ ხალტურობთ მაო არ მიდია დათმობაზე არა საერთოდ ჯანსი კაია მე უკვე მაგარი მთვალი ვარ რადის ვერ ნასხოვებით ამას ახლა გონია რომ მეწვენ სვავ ლიმნიან წყალს და სინამდვილეში არ აყრია და რა ვიცი რა დროებით ეს დარტსიც ვითამაშეთ, რა თქმა უნდა არ შეგარწმინეთ. ერთადერთი ვიყავი, ვინც იმედა ცენტრში გაარტყა. ეხლა წავალთ. დასუსთან, დასუს ზაგრაობს. ვიღაცა გოგოს ელაპარაკება, ახლა ეს თუ ისე ბაზრები. Очень бесплатно. ოქტეილზე გამაგზავნეს, წავალ, აბა ერთ ნახოთ შევაფასოთ ამათი კაქტეილები, ნახოთ რა შეგვიძლია. აქ მაგარი დისკოთეკაა. Alce, ეს არის თურმე, როგორც საქართველოში მარკუს მეტრეველია, ეგეთ თემაში არის თურქეთში რა და მათგანს გულაობენ იმენა. მოკლედ ეხა ვიპოვე თურქი იუთუბერი. What's your channel name? Malinche. Huh? Malinche. აჰა, ოკეი. გამოჩნდება, ახსენაში იქნება, რავი, ნახო. აჰა. ჩვენი არხით იპოვა. Subscribe. See you. See you, bro. აჰა, ესეც და ჯინტონიკი მე რატომღაც არ ვარ დალევის ხასიათზე. დასოს ვეხვეწები რომ ჩამოვიდეს. ზღვაში ანაუში და არ ჩამოდის. კაია თუ ჩემი ჯობია. ხო ჩემი ჯობს. არა? ეს არის ჩემი მესამე ჯინტონიკი, იცი? შენ ლოთი ხარ. ეს კაი შეყარებული არჩია, ხო იცი? გათვლები მქონდა თავის დროზე გათვლები. ძალიან ღრმა რა მგონია ეს ასა. მაგარი ფრაზია. და? მაგარი ფრაზია. მე ჩავედი. სად? ალ. არა და მეთქი თურქოგოებში გავიტასავებ თქო, მაგრამ ავინაც. ღრმა არის? რა ამოდი გოგო, არ დაიხრჩო ამოდი. არის დავწოდე. კაჩე ტასო არის ლაიში, ხა TikTok-ს ფოტიოდა და ფეხში რა შეერჩო. ეს რა არის გოგო? იმენა თლიანი ნაფოტი არის. ძალიან მეტის ფეხი. წავედით მეგობრებო, ეკინთან მივიყვან დასვენას და მე დაუბრუნდებით ისევ პლიაჟს, ხო? შეზლონგს. მოვედით ეკინთან. გამოვედით მეგობრებო. არაფერი განსაკუთრებული, უბრალოდ ხიჭი ქონდა. 4. კარგად ვარ და ჩავალთ ახლა ისევ პლიაჟზე. აი ზუსტად ჩემნაირ ადამიანს, როგორი კონტენტიც მაქვს, ზუსტად ეგეთი შეყვარება ყავს. იჭვები შემოჭა და ეკითხა ვიყავით. შორდება ვერა TikTok-ს ვერა შე TikToker-ო. მოკლედ ახლა დასო იყო ლაივში და ვიღაცა მუთხრა რომ აბადების დღეზე რას გჩუქნისო და თუ
თუ რა მითხარი? ხო, დაბადების დღეზე რას ჩუქნით ხო? რა უნდა გაჩუქო? მე პანდორას ამეძინე მინდოდა. ანუ მე რა გითხარი აქ რომ მყოფოდი? არაფერი არ გითქვას. არაფერი არ გაჩუქებითი. ვიტირე. 200 კაცი იყურებს ხა რა. დაწერეთ. ყველარი ჩაურიცხეთ რა. რატო ტირი ხარ? თავი შეხაი. რას გთხოვდი სამაჯურს გთხოვდი პანდორაზე. ნუ მიღე. ჩვენი დილა იწყება ბურგერით. ის ერთი არ არის. ერთი ჩემია. ანუ ცოტა ხილი. ხო, ვისკი. და ესეთი კაი ამინდი გვაქვს. დღეს რას ვაპირებთ? ზაგარს. და დასვენებას მაქსიმალურად. ხო, ეს შაურმა. რაღაც შაურმასნაირი რაღაცაა, ხო? რა მიყვარს, კაი ჭამა. ეს ხა ვიდეოსთვის უყოცნის თორე ესეც საყვარელი არ არის. არა და ბარი თქვა. ესე ნუ მიღებზევა და გადავიღე. აი ესე. თითო. ეს ვისი გოგო? ეს ვისი სილამაზია? გამარჯობათ მეგობრებო, ჩვენ ვიყოფებით სათამაშო თამაში. მე ტასო და თქვენ უყურებთ ტასოს ბარს. მოდელი ჩვენი გადაცემის სპონსორია და ჩვენი სტუმარი არის რატი. რომელმაც გადმოგცეს ძალიან მაგარი პირსახოცები, ჩავხვდებით ბასეინში და გადავიღებთ, მაგრამ რატი არ ჩასვამს ამას, იმიტომ რომ სელაბია და პაკა მეგობრებო. 20 რა საკეთებ? ეს სელაბი ვარ, ეს სელაბი ხარ. ხო. სოლიდარობას მიცხადებ? აუ ძალიან ვარ მომატებული ხალხო, აი ამ ბოლო რამოდენიმე თვეში მით უმეტეს რა, არა, აი ზაფხულის მერე რო ჩავიკეტეთ, დაახლოებით ერთი 10-15 კილო მაქვს ისე მომატებული, როგორც არაფერი და აი 20 და აი უეჭველი აქედან რომ ჩამოვად, აი ამ ვლოგის მერე უეჭველი ვიწყებ ვარჯიშს და უეჭველი დავიკლებ სადღაც 2-3 თვეში ერთი 20 კილოს, აი პირობას ვდებ, პირობას გაძლევთ. თუ არ დავიკლებ, კაროჩე, unsubscribe-ი გამიკეთეთ, Instagram-ზე ნახავთ სტორებს, დავდებ სტორს რო ჩამოვალ მოკლედ რამდენი კილო ვიქნები და მე 2 თვეში დავდებ კიდე შედეგს, რა და 2-3 თვეში უეჭველი -20 კილოს დავდებ, პირდებით. მეგობრებო, ოთახი არ გუჩვენებია თქვენთვის და აუცილებლად განახებთ ეხლავე. ესეთი პატარა და კომფორტული ოთახი არის. ნუ არც ისე პატარა, ხო? სხვათა შორის ახლა სასტუმროსთვის მეტი ესეთი მამაზად არის. საპირფარეშოს და ესეთი სადა და კარგია. მოდი ხა ხედსაც გაჩვენებთ როგორი ხედია აქედან. ესეთი ხედი გვაქვს, აქეთ არის ალანია და აქეთ ზღვის ხედი არის. ნუ არ არის პირდაპირ ზღვის ნომერი, მაგრამ ნორმალური ნომერი არის. ხვალ ღამე არის ტასუნას დაბადების დღე. ცოტას დავლევთ და მერე უკვე ზეგ გავისეირნებთ ჩვენს მეგობართან და მეგობრის მეგობრებთან ერთად. ეს 3 დღე მაქსიმალურად გამოვიყენეთ დასვენებისთვის, ჭამისთვის, ჭუმპალაობისთვის და ასე შემდეგ და ეხლა უკვე რაც დარჩა მაქსიმალურად ვეცდებით რომ როგორც ქალაქი ასევე აქ არსებული კლუბები, ბარები ან ასე შემდეგ თუ რა თქმა უნდა ღია იქნება დაგათვალიერებინოთ, ჩვენც რა თქმა უნდა დავათვალიეროთ და რა თქვენთან ერთად მოვინახულობთ ყველაფერს რა. მოკლედ მეგობრებო, ეხლა შემოვედი ტუალეტში, ზუსტად 7 წუთში აქვს ტასოს დაბადების დღე და ძალიან უნდა პანდორას სამაჯური. ნუ ესეთი განსაკუთრებული საჩუქარი არ არის ეხლა რაღაცა, მაგრამ რეალურად ადამიანს რაც უნდა ის უნდა ჩუქო, ხო ეგრე არის მარტივი. შეიძლება ხვდებოდეს, მაგრამ ნუ ნანახი არის ყოველ შემთხვევაში. დარჩენილი არის 7 წუთი. 22:13 მინდა წერია რომ თურქეთში ვარ და 1 საათით უკან არის თურქეთი, მაგრამ რა თქმა უნდა საქართველოს დროით მივუწევთ. წავედით ეხლა და გავახაროთ დასვნა. ოპა, გახდა, წავედით. რა ლამაზი დღეა. სიმღერაში ძალიან ძლიერი ვარ. ილოცა, ეს ლაივში ყოფილა. გამარჯობა TikTok ლაივი, გამარჯობა. მოდი გაკუცო. ვაა, დალეწა, მიდი კამერა, შენი ხო არ არის, დალეწა. ხო არ არის? წავიხარია. რამდენი კაცი გიყურებს დასო? 486. ნუ დროა მგონი Instagram-ზე გადახვი და TikTok-იდან და Instagram-ი გამოჩნდება გამოიწერეთ. და Instagram-ზე გამოიწერეთ. მართლა ის არის რაც მინდოდა. რა გინდოდა მანახე? აი ეს პანდორა მინდოდა. ოიმე, ქალებს რა მარტივი რაღაცა გაბედნიერებთ. შეკარი? ნახე რა მაზია. აბა ნახოთ როგორია ერთი. როგორია აბა 28.
ჯერ ვერ ვხსნობ. და ბერდისიო. გათხოვების დრო მოვიდა. სიძახი, მოიცა. დავიდე, სხვა რამე თქვი. კაი, ხალხო, მოკლედ წავედით ხა? დალევის დროა. სასმელზე გამომიშვეს. ამათი დროით 12-მდე არის სასმელი და სადღაც 1-15 წუთი დარჩა და იმედია იქნება წამოვიღებ რაღაცებს. ტასო, სოს ხარებით, ერთ სამჯერ დავატრობს. How are you? Today is my girlfriend's birthday and I'm going to take drinks. She like gin and tonic. Hello. It's Margarita's bar. კიდე სასმელი მოვიტანეს. Ას, ხალხისთვის სტილის თქმა მინდოდა, რომ ხვალ არის სავარი დალევის დღე რა. ხვალ რა უკვე დღეს, მაგრამ რო გათენდება რა. ხვალ კი. კი, ცოტა ხანი შენს ლაივს გაანები თავი. გილოცავ. ვარ. რომელი? სამი ჭიქა მაქვს. გილოცავ და დავაი, აი ეს ახლა YouTube-ის და ჩვენი community საპატივცემულოდ ბოლომდე უნდა დალიო. ეს? ხო. ანუ ნახეთ რამდენია. ეს YouTuber-ებისთვის, ეს YouTuber-ებისთვის, ეს ჩემი მაყურებლისთვის. მაინც ეს TikTok-ი ყველგან მაინც ჩატენა. მეგობრებო, ძალიან დიდი მადლობა მოგლოცებისთვის, იმიტომ რომ ვიცი რომ მოგლოცავთ კომენტარებში. მადლობა რომ ჯანმრთელობა და ბედნიერება მისცემთ. ამ ჭიქით ყველა YouTuber-ს, ყველა რადის გამომწერს, გამომარჯოს, ყველა მიყვარხართ. ვაიმე. აჰა. უკლებო. ყველა მიყვარხართ, დაგლოცავთ, ძმებო და მეგობრებო. ჩემი ლოთი დღესოს მეხუთე ჭიქას. TikTok-ზე გილოცავენ. ვერგულებს გიწერენ. საკეთებ დატერი. ის ქაოსი თუ ხერს. ვაიმე მოდი გაკოცა. ვაიმე. ვანები რამ შემაყარა მაყარა. ვაიმე. კაროდიმაცია. ნაცალ ბაკასტომ ბულგარი ჩეკი. ხატიმიშო. თოვლიყო მაგრამ არა სიოდა. სინაპარტიკი ვარდი სიოდა. ეს ბიჭი ჩემია. ხოტნე არის ლაივში. 212 კაცი მიყურებთ ახლა. ბომბამ შენი ქართულად ჩაწერეთ YouTube-ზე. და ლაივში უწერთ from taso das amet. ბომბამ შენი. ტასო არიდებს. ხალხო ტასო არიდებს YouTube-ზე ცოტნეს. მადლობა ვის გააკეთეთ მიყვარხართ. ესეც ესე გათენდა მეგობრებო და ჩვენი მეგობარი გველოდება უკვე დაბლა არის ჩავალ და ვიცინებული იქნია. წავედით აბა. ისიც გაითვალისწინეთ რომ ერთი წელია დილარა არ გინახავს. დილარა არის ჩვენი მეგობარი, ცოტა უცნაური სახელი ქვია, მაგრამ დაიმახსოვრეთ. როგორ უხარია თავისი დამატების დღე. აი ხარის. დილარა. ეს გაბურძგნული გოგო არის დილარა. მადლობა. დილარა, მოდი ახლა ხალხს უნდა უთხრათ, სად მივდივართ? ესე იგი, ჯერ მივდივართ სისაიჩი, მერე მივდივართ გეჯეთუნში, მერე მივდივართ შელალეზე, შემდეგ ვერ გავიგე, მივდივართ. მაგრამ ნახავთ ხო ალბათ? კი, ყველაფერს ნახავთ. წავედით? დავედით. აუ, რაც კი მაქალა გაიწიდა. Hello. Hello. აუ, რაც ანძერს კი მაქალით მიდიო. აუ, ნახეთ, რაძერს კი მაქალა. აი, წავედ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სპონსორი არის 1xBet, მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე დიდი ბუქმეიქერული კომპანია, სადაც შეგიძლიათ განათავსოთ სხვადასხვა ფსონები, როგორც სპორტში, ასევე e-სპორტში. თუ გამოიყენებთ ჩვენს პრომოკოდს BAR1, მაშინ დაგერიცხებათ პირველ დეპოზიტზე ბონუსად 300 ლარამდე. მაგრამ თუ არ თამაშობთ ან ხართ 18 წელს ქვემოთ მაყურებელი, უბრალოდ გაატარეთ და დაივიწყეთ. ნუ შეესწრით მოგაგითხე. აი, რას გასაო? ანუ საწავიდეთ რა და სიდაშიო რა.
ამი შეეშვებია და რა ვერ ამიშავს. მიშელე ფოტოს ატევე. ჩვენი მანქანა დაევასა ჯიგარს. ინსტაგრამი მოუხოდოთ და გამოიწერეთ დილარა. ეს კიდე შეკრული გაქვს, ხო? ამას გეჩები გაგიჟდება ეს რომ ჩავწავლო. შენ საცხოვრობ? აკაურ ვაკეში, მაგრამ საქართველოში ვარგეთ უცნობია. ვაკ ცენტრში ვცხოვრობ. ატათურკ ვუსულთასულეი. Blackberry, ეს აი ხო Blackberry. მოკლედ გადავუხვეთ მეგობრებო გზიდან, რომ მივდიოდით ლაუნჯში, სადღაც წაგიყვანთო ჩვენმა ახალ შეძენილმა მეგობრებმა და ნახოთ ერთი რა იქნება. შენ ის ამბობ რა? აზია რა. ისე შეყვარებული არ ყავს რა და რავი, გამოიწერეთ ინსტაგრამზე. აი გოგო სახლი აქვს რაღაცა სათბურები არის ძალიან ბევრი აქვს. ეს არის ზუსტად ის თურქული ისინი შეფოთის, ხო? იცი პომიდორი ესა. გავაიაფე, აი ესეთი. ანუ ჩვენ სადღაც ზემოთ უნდა ავიდეთ და ნახოთ ერთი რა დაგვხდება. ოპა, ხوار ხათა. ესეთი გვაქვს მარტვილში ჩვენ. არა ჩვენი უფრო დერსკია. აუ რა ადგილი გააცრეს რა, კაია. კაია ძალიან. შენ ჩაათხ ძმა. გასოს ეს ქვია შმაგი. შმაგის ბრატები არიან ესე. შმაგი. აუ ძალიან ზესკი ადგილია მართლა. იმენა მართლა მარტვილის გავს რა, რაღაცა პონჩი რა. ეხა უცებ ჩაის დავლობთ ესის. 8 კილო არის და უკვე მერე წავალთ დღის კლუბში, რადგან ღამე აქ როგორც თბილისში, აქაც დაკეტილი არის ყველაფერი. ცოტას ვიგულავებ, აღნიშნავთ ტასოს დაბადების დღეს და ასე შემდეგ რაღაცებს იხილავთ უკვე. დაჩეჩილო. ტას რა შეჭამ ტას? არ ვიცი. მე ამე ხურცი მინდა. ვაიმე ცხვარი არ მინდა. ყველაფერი ცხრით აქვს და არ მინდა. ხო რა, თან თურქული სახელგანთქმული ჩაის მოგვიტანეს. რას ვიზავთ, გავგრილდებით? აი ეს ეგ გაგებული მაქვს რაღაცა, ხო? აგრილებს. ოკეი, ზეი, გამოიწერე. არხი. ზეი, გამოწერე არხი. და ლაიქეთ და ლაიქეთ ვიდეო. ვიდეო. ძალიან ზერსკი ბარმენი ხარ და თურქეთში მიტოვება. You say ჩაია ბეკლიორუს. გასმის. ჩაის ველოდებით. ოკეი. ჩაია ბეკლიორუს. ბექიურუს. ეს არის ჯიჯიბი. ჯიჯიბი. და დანარჩენი უკვე ჩაის რაღაცეები, ურაბები და ასე შემდეგ და დანარჩენი მოვა რა. ძალიან გემრიელად მივიშვით და წავალთ ახლა Seaside. Seaside, yes. Seaside. ლაუნჯი არის ეს, ნუ დღის რა. სიდე. ბა, ჩვენი ნადირი. ალამადან აირი ხომა აგუსტურმა. ეხა ამდენი ტარკანების და ვიღაცების მერე იასნიან ინოჩხეიძე უნდა ჩავრთოთ. რუშის ქალესი თურქე შემაყვარა მაღალო ქართული ჰანგები თურქეთში. ღვინოს ვისყავ ედემის ბაღში აფშოდი ქავს და თორმის მასიდან სამის წაგანი შეძები თურქეთიდან მოვიდა. იასნია პატონ ჩვენთანა. მე რამე ბიჭო პატონს კიბე რატატატატა გაი პატონ თურქეთში ძმაო. აჰა ჩვენი ძმების სიმღერამაც გაიჟღერა თურქეთში. მოვედით. ეს არის დღის ლაუნჯი. მოკტეილებით შევუკვეთეთ, რომ აღნიშნოთ დასვენას დაბადების დღე. ოჰო, როგორი კოქტეილები ვიძზე კი არის. აჰა, აპეროლი მოვეწე. და მეგობრებო, ჩვენთან მოთოვლა და ვისთანაც მოთოვლა, გამოიწერეთ არხი. ანუ უკასრავად. განაშე შენ გადაიცი. ისეაც 9 მილიონი გირდა ეს პიცა და აღარ ღირს. ტასო იღებს მილოცვებს. İyi ki doğdun, iyi ki varsın. Hayatın boyunca her şey yolunda gitsin. İnşallah umut ediyorum ki dileklerinde çok mutlu olursun umarım. İnşallah. Seni çok seviyorum. Happy birthday, I love you. Bu konularda çok iyi değilim.
Ama çok mutlu görünüyorsunuz, çok sevimli görünüyorsunuz. Sizi çok seviyorum, doğum günü kutlu olsun. seviyorum სადაც არის კარჩე კაია რა მეგობრებო მოკლედ ცოტა ხნით გამოვედი სანაპიროზე და ტასოს მოკლედ ანუ ყოველთვის უნდოდა რაღაცა ცოტა ისეთი ექსტრემალური რაღაც გაეკეთებინა რა მაგალითად პარაშუტით გადმოხტომა ან რაღაცა მსგავსი რა და ამ ლაუნჯის გვერდზე არის აი ესეთი ადგილი სადაც არის სხვადასხვა რაღაც ექსტრემალური რაღაცეები და ისე რომ ტასო მარიცოდეს მინდა რომ დავსვა გადმოხტეთ პარაშუტით ნუ ძალიან ექსტრემალი არ ვარ ამიტომ ცოტა ლაით შევარჩევ მაგრამ ნუ ისეც რომ ტასოს გაუსწორდება რაც მთავარი არის წავედი ტას რა შევი მე მომისმინე ახსას რომ მეუბნებოდი ხოლმე რომ ექსტრემალური რაღაცა მინდა გადმოხტე და რაღაცა მზგავს რა წაიდე აგეშინია აქვეა გვერდზეა მაქსიმუმ გული წავ წავედი მართლა წამ hello Hi. how are you Good, good. Parasite. Yes. Here? Yes, he's accepting the marrying now. ხელის მოწერაო ხელს არა. You can also wear the life jacket. ძალიან ბედნიერი ვარ. აი ესეთ რაღაცას პირველად ვაკეთებ ცხოვრებაში და შეიძლება გული წამივიდეს. ამან არ ვიტყუები. ეს ადამიანი მოყვება. აუ მე ძალიან გავყავით. მეშინია. აუ ძალიან მეშინია. მეგობრებო. გამოიწერეთ აქიო. აუ ჩემი აი ამ კაში. კაი, ხა უნდა გადავიდეთ. როგორი შეგრძნება? დააღა იქეთ და გამოიწერეთ. ძალიან მეშინია. გიდა, მაგრამ მეორე ესეც რაღაცას აღარ გავაკეთებ. ვაიმე, ძალიან მაგავა. ო, ძალიან კაია. აი, ძალიან კაი. ძალიან მეშინია. აი, მე ძალიან მეშინია. აუ, ჩამოგსვან. აუ, გული ძალიან მეშინია. მე დელფინი. დელფინები. გადაი. დელფინები, ხახო, დელფინები. აუ, არ ვიცი ხედავ თუ არა, ყوار ხანდაო დელფინები. ვაიმე. მეგობრებო, ძალიან კაი იყო, აი მართლა ძალიან კაი იყო და რავი, ერთხელ მაინც ცადეთ რა, ანუ შეიძლება ცოტა ძვირეგდეს, ნუ გასაკუთრებული ისეთი თანხა არ ღირს, იმას რომ გითხრათ, ორი კაცისთვის სადღაც $70 ღირს აქ თურქეთში რა და, მაგრამ ნუ იმდენად კარგი და დასამახსოვრებელი რამე არის, რომ აუცილებლად უნდა ცადოთ, რამდენი ხანია მუშაობთო და სულ იყო ორი შემთხვევა, ეხა არის მესამე შემთხვევა, რომ ესე დელფინები გამოჩნდნენ რა და იღლიანები ვართ და ახი გამოიწერეთ ლაიქეთ ვიდეო და მეტი და მეტი ვლოგი იქნება თუ რა თქმა უნდა თქვენი სურვილი იქნება. გამოვედით ლაუნჯიდან მეგობრებო. ძალიან კაი იყო კოქტეილებიც მივირთვით და ანუ ვიფრინეთ იქვე. ეხა მივდივარ დონერების საჭმელად, მანაგვათში მივდივარ. დონერი რა არის? შაურმა. შაურმა, მაგრამ დაწმუნებული ვარ გლდანის ჩვენ შაურმას ვერ აჯობებს, მაგრამ აუ, კაი. ცადოთ. ნადირი ნახე რა ხოძეა. სალონი ყველაფერი გაკეთებული აქვს თავისით ძალიან ძერსკად რა. იყი და აწყო. აი, ახლა პირველად ვჯდება მექანიკაზე. მექანიკაზე და თანჟიგულზე. No. აქ არ არის ეგეთები. Yo! მესამეში გადავთე? Yes, boy. აქ მე გიგულის დარება შემიძლია. ქსროვაკვეა. აი, ქსროვაკვეა. დაგიდგე ძმა. აი ხა გაჩვენებთ მეგობრებო როგორი ძერსკი მანქანაა. ნახეთ რა კლასნია. ნახე რა გიჟია. გადავედით ეხა ფეხით გავისეინებთ. აგე ჩვენი დადი რივერა. ნახე რა ბულვარი აქვს შეხედე. მაგრამ ჩემი ბათუმი გულშია მაინც. მე როგორი მიშვები იქ გდანი იქ ბათუმი. მოვედი. აბა. შაურმა. დილარა. უთხარი რომ გლდანიდან ვარ და ეცოდინება რომ მაგარი უნდა გააკეთოს. თორე არ შეცვლება გლდანთან, იმიტომ რომ ორი უდიდესი რაღაც არსებობს. თურქული და გლდანის შაურმა რა. და არ შეცვლეს უთხარი რომ გლდანის მაჟორიტარი გესაუბრება. ოპა, მოვიდა ჩვენი შაურმა. აბა ნახოთ. არა. ვიძე ძმაო, გლდანის ჯობია.
აბა. აი, ნახე რატი როგორ წდებია. აძერს კიდე დაგა. აჯი. მეგობრებო, პატარა მუქბანგს შემოგთავაზებთ. კაია, მაგრამ დანიშნულ. მოკლედ მეგობრებო, დავპატიჟეთ თბილისში, საქართველოში ზოგადად და უეჭველი უნდა ვაჭამოთ. აი, უეჭველი რომ ჩამოვლენ, ამათ მე შაურმას ვაჭრევ, რაიცენ ამათ შაურმას, ამათ მე შაურმას ვაჭრევ. აი, თბილისში ხო ყველა ძაღლთან მიდის. ეხა აქ კიდე. აი, ესეც ჩვენი სასტუმრო მოვედით. მოკლედ მეგობრებო, ესეთი ლამაზი დღე გვაჩუქეს ჩვენმა ახლად შეძენილმა და ძვილმა მეგობარმა. დღეს ჩვენი დღე ესე დამთავრდება. აი ესეთი საყვარლები არიან. მორტკით. ხვალამდე. მართლა ძალიან კარგი დღე გვაჩუქეს. ესე უცხო ადამიანებთან მოვიდნენ და ზედ გადაკვდნენ. ხვალინდელ დღეს რაც შეეხება, არ გითხრეს სადღაც აგვეყვანონ, მაგრამ დარწმუნებული ვარ, კაი ადგილი იქნება და მაგ ყველაფერს ნახავთ რა. ეხლა კი წავედით, ძაღლები ვართ და დავიწყებთ. მეგობრებო, ესაც ჩვენი ბოლო დღე თურქეთში, დასუნას არ უნდა წასვლა. დღეს ველოდებით ჩვენს მეგობრებს, რომელიც უკვე ნახეთ, მაგრამ ნუ რაღაცა პრობლემა შეექმნათ, შეიძლება ვერ მოვიდნენ და თუ ვერ მოვლენ, უბრალოდ დავიზაგრებით, ხო რა. და რა ვიცი, მე უკვე დავაშვებით, ღამე გვაქვს ფრენა. 3 საათზე აქედან ალბათ 11-ისკენ წავალთ უკვე. ნუ საბოლოო შეჯამებასაც სასტუმროს შემოგთავაზებთ. აი, მე შემოგთავაზებთ, იმიტომ რომ მე ვარ მადონა კოიძე, ოღონდ სასტუმროები და სალონები. ასე ცოტა გაბოროტებული არის. წავედით. მოკლედ მეგობრებო, რაც აქ ვართ, შემიძლია გითხრათ, რომ ეს ბოლო დღე ყველაზე ცუდი დღე არის რა. ანუ აი ხო, გავერთეთ, დავისვენეთ, ვიგულავეთ, ასე შემდეგ, მაგრამ ეს ბოლო დღე იყო უბრალოდ საშინელება. პირველი რაც მოხდა, იყო ის, რომ ჩვენ მეგობრებს რაღაცა ისეთი პრობლემა შეექმნათ, რომ ფიზიკურად ვეღარ მოხერხდა სადღაც გასეირნება, მაგრამ ნუ ეგ კიდე არაფერი. იმიტომ რომ გუშინ ასე თუ ისე მოახტარით, ვერ განწავედით და ასე შემდეგ რა. მეორე რაც იყო არის ის, რომ ანუ ტრანსფერი არის იგივე, ანუ ვინც უნდა წაგვიყვანოს ალანიიდან ანტალიაში, ტაქსი რა მოკლედ, ვინც უნდა მიგვიყვანოს აეროპორტში რა. დაიკარგა. ვრეკავთ არ პასუხობს და რავი ავაწიობთ ყველა ტასომ დარეკა აქ რაღაც ასე შემდეგ და ბოლოს თურმესაც ხმები ანუ იმედია მოდის არ ვიცით ჯერ რა გონი მოდის ყველაზე ცუდი რაც მოხდა დილას ნუ მოკლედ ეხა დღევანდელი დღე იყო ესეთი რომ გავიღვიზეთ დავაიწავედით ბასეინში ზაგარი მივიღოთ დავიწვათ ასე შემდეგ ბოლო დღეა და როგორც ხდება ხოლმე რა მიწევდა PCR ტესტი რომ წამოვიდეთ საქართველოში კარანტინში რო არ მოხდეთ ხო რა ვიკეთებთ აქ PCR ტესტი გავიკეთეთ რაღაცა წვეში შეყავი რაღაცები ყველაფერი როგორც ხდება რა უნდა ყოფილიყო 10-დან 11-ის ნახევრამდე 12 საათის ინტერვალში იქნება პასუხებიო რა არის 12-ის ნახევარი არ არის 10-ზე უნდა ყოფილიყო წერტები როდის იქნება ჩვენი ტესტის პასუხი და იწერები, მაგრამ იცით რა, პასპორტის ნომრები მოგწერეთ. ნუ მიუწერეთ პასპორტის ნომრები არ არის. 5 წუთში მწერე რომ რატი მანდარია ვიპოვეთო. მაგრამ ანასტაზია შენეთი არ არის, არ გაუკეთებიაო. ძალიან ტესტი. ანუ ტასო არ არის, დაიკარგა. ტასოს ტესტი დაიკარგა. ანუ ჩემი ზაკარგული იყო და იპოვეს. და ეხლა ვართ იმ პროცესში მოკლედ რომ არ ვიცით, ან წამოვადა. ველოდებით ვიღაცას, რომელიც არის ძალიან უყურადღებო, უპასუხისმგებლო, ჩემთვის ყოველ შემთხვევაში, იმიტომ რომ ნუ ესეთ რაღაცა რომ ზე რომ მუშაობ ყოველ შემთხვევაში და იცი რომ ამის გამო შეიძლება ხო, თან რომ გიდასტურებენ, როცა აქედან დავდრომდე, ანუ პასუხი გექნება, ხო? ხო რა, მოკლედ რავი, არ ვიცით, რავი, კი გვეცინება, მაგრამ რა იქნება არ ვიცით და უცებად გაგაგებინებს. ჩამოვედით, გამოგვატარეს ჩეულებრივად. PCR-ის ტესტის პასუხის მეილზეც მოვიდა და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მოგეწონათ ეს ვლოგი. თუ დაინტერესდებით და მოგინდებათ შემდეგშიც რომ გადავიღოთ მსგავსი ვლოგები, შეიძლება საზღვარგარეთის არა, მაგრამ ტასოსთან ერთად აუცილებლად დამიწერეთ კომენტარებში. ასევე ტასოს ინსტაგრამიც აღწერაში იქნება, გადადით აუცილებლად დავაფოლოვოთ და რავი, დროებით ძალიან დიდი მადლობა რომ უყურებდით, გამოიწერეთ არხი და ლაიქით ვიდეო და კარგად.